ქმოუნდა არ შეიძლება და თავარი რაც დღეს ხოთაშორის პრემიერ-მინისტრის განცხადებაშიც ძალიან მომხდა ყურშიც და გულზეც მომხდა. როდესაც საუბრობდა რომ ეს განცხადება პრაქტიკულად ტექნიკური შეცდომა იყო, თორე იქ რაც ითქვა რომ პოლიტიკოს ეთქვა ან თავდაცვის ცალკე მაშინ მიუღებელი მის არაფერი არ იყო. ეს არის აი ფუნდამენტალური შეცდომა თვითონ, იმიტომ რომ აქ იმაზე კი არ არის საუბარი. Da არ უნდა იყოს აბარ ვინ გააკეთა ესეთ განცხადება. თვითონ განცხადების სულისკვეთება არის დამღუპველი. Da ამას რო ვერ ხვდება ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ან თუნდაც მინისტრი, ამან რამხელა შეურაცხყოფა მიაყენა თითოეულ ჯარისკაცს, რომელიც დღესაც თავდაუზოგავად დგას საგუშაგოზე, ეს იქნება ცენტრალურ აფრიკაში, ავღანეთში და საკუთარი სიცოცხლის ფასად ჩვენ ღირსებას იცავს. Რა მაგალითი მისცეს მათ? Da ისინი როგორ აღიქვამენ დღეს ამ ლიდერებს? აი ამის ტრაგიკულობას რო ვერ აღიქვამს პრემიერი, ეს არის რა თქმა უნდა შემაშფოთებელი და სწორედ სულისკვეთებაშია პრობლემა. თქვენ რა რეაქცია